მოგესალმებით აგი ბრუნდით. აი მამა ლუკას უპატაშვილთან ერთად ძალიან ბევრჯერ ვახსენე დღეს და რო არ ვკითხო ახლა რომ მამა ჯერ ეს ქრისტე აღსდგა, ჯერ პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ, უღრმეს მადლობას მოგახსენებთ. დღეს ესეთი დღე არის მამა ოცხათაშორის აღდგომების მერე ძალიან გული მწყდება ხოლმე, რაც ყოველთვის ემთხვევა ხოლმე, რომ ეკლესიები რაღაცნაირად ისე არ აქტიურობენ ხალხი. მარხვაში და იმაში ძალიან აქტიურია ადამიანი და არა და შეიძლება პირიქითაც უნდა იყოს რა. ამ შემთხვევაში შეიძლება მარხვა შეთვის ახში ისდე ჩუმად რაღაცა, მაგრამ აი მარხვები რომ მორჩება რაღაცა რომ ეძებ ღმერთს კიდე იქ რაღაცა შეიძლება უფრო მეტად იარო და უფრო მეტად ეკლესიას ჭირდებოდე და შენც ჭირდებოდეს ეკლესია. ამ შემთხვევაში მამო აი რატო არის ხოლმე რომ აი რაღაცნაირად აი თუ რაღაცა არ გავალდებულებს, არსად არ მიდიხარ ესე იმათ რა. აი რატო არის რომ აი მაგრამაც აი ღმერთმა ვალდებული უნდა გაგხადოს რაღაცის რომ აი ეკლესია იქნება თუ ნებისმიერ ის შენი გასაკეთებელი რომ მიხვიდე და გააკეთო და შენით ეს რომ მოგივიდე სიტყვაზე ხა მთელი ის რომ აღდგომას რო ეზიარი და მე სამაგეროდ ხუთი თვე რო აღარ მიხვალ ეკლესიაში ესე რო არისო ხო შეიძლება ხო აი თუ შეიძლება მამა აი ამასთან დაკავშირებთ ხა თქვენ ხო შეატყოთ რაოდენობაზე ხა დღეს კიდე არტოს ირიგდებოდა და შეიძლება უფრო ხალხი იყო მაგრამ იქითა კვირიდან ალბათ შეატყობთ რომ ეს ხალხი მიდის მე ეს რაოდენობა ხალხისა და თუ შეიძლება მამა აი რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე და როგორ უნდა შეინარჩუნოს ის ხალხი ან რა უნდა გაკეთდეს იმისათვის რომ ეს ადამიანები ისევ დარჩნენ ეკლესიაში რა ალბათ ეს ინდივიდუალური პროცესია და შენების პროცესია და შენება ადვილი არ არის გრევა კი ადვილი მაგრამ შენება ადვილი არ არის და დიდ ენერგიას მოითხოვს ეკლესიურ ცხოვრებას რაც შეეხება ეკლესიაში აი ხლა რაღაცა აი სიხარულით, ღვთის სიყვარულით, სამშობლოს კულტურის სიყვარულით შეიძლება მივიდე, მაგრამ მე რაღაცა მომენტში ვაფიქსირებ, რომ ეკლესიური ცხოვრების დაწყება ნიშნავს საკუთარ ცუდი თვისებების უარყოფას, ანუ ოდესაც უკვე უნდა შენ თავს ებრძოლო. და ეს ყველაზე ძნელია და ყველაზე დიდ ენერგიას მოითხოვს და ყველაზე რთულია და ღმერთ შეეწიოს თითოეულ ჩვენთაგანს, რომ ეს შევძლოთ საკუთარი თავის დამარცხება. იმიტომ რომ აი როგორც სახარებაში არის ახალგაზრდა ჯულის მეცნიერი რომ მივიდა მაცხოვართან და ნუ ეუბნება რომ აი რა უნდა გავაკეთო რომ საუკუნო ცხოვრება მქონდესო და ნუ აი ცნებები დაიცავიო ამას ბავშვობიდან ვიცავო მეო და თუ გინდაო რომ სრულყოფილი გახდეო წადიო გაყიდეო შენი ისა დაარიგეო შენი მონაგებიო და მოდიო და შემომიდეგიო მეო და აი მე უკან დაიხია ახალგაზრდა ანუ ეს რა ხდება რომ ადრე თუ გვიან ეკლესიურ ცხოვრებას რო იწყებ, ხვდები, რომ ღმერთთან ურთიერთობისათვის გეთხოვება, რომ შენ ცუდ თვისებებზე უარი თქვა. და ხშირ შემთხვევაში ამაზე უარის თქმა საკმაოდ რთულია. ან გაწელილი პროცესია, ან დრო ჭირდება და ასე შემდგომ. ასე რომ მე ასე აღვიქვამ, რომ ეკლესიური ადამიანის ცხოვრება, რომელიც თუნდაც ერთხელ რო ზიარებულა, არის ბრძოლა საკუთარ თავთან და ღმერთმა დალოცოს რომ ყველა გამოიმარჯოს საკუთარ თავთან და საკუთარ ცუდ თვისებებთან რომელიც შეიძლება გამძდარი იყოს ჩვენში და შეიძლება ღმერთი მიყვარდეს მაგრამ ცუდი თვისებებიც მქონდეს და აი ეს პროცესი აუცილებლად გამარჯვებით უნდა დავასრულოთ და ასე რომ ზევიდან თუ გადმოვხედავთ ეს პროცესია ჩემი აზრით და ადრე თუ გვიან მოვერევით, ადრე თუ გვიან შევძლებთ. იმედია, რომ ამას ვიზამთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერი, რომელსაც ოქროსხანა ქონია. და ჩვენ ვართ ერი, რომელსაც უამრავი წმინდანი ყავს, უბრალოდ უამრავი, მარტო 100,000 მოწამე რადღიც. და არა მარტო 100,000 მოწამე, ну, ალბათ 100,000-ობით მოწამე ყავს და წმინდანი. ასე რომ მეთვა მოგწეს ამისი ძალა. და მამა აი თუ არის რა ის სიტყვაზე ის მრევლი მაგალითის ადამიანები რომელიც მაგალითად აი აღარ დადიან ხოლმე ეკლესიაში და რაღაცა შემდგომ რომ მოდიან რომ აი რამე სასჯელია რაღაცა ან აი რაღაცა ის თუ ისედაც უკვე რა რო აკლდება ამას რაღაცა თვლით რომ ძალიან
დიდი საჯელი მიიღო და ყველაზე დიდი საჯელი რო არ ეზიარება. Ახლა ვთქვათ ყველაზე დიდი საჯელი რაღა საეკლესიო რაც არის, ეს არის ნუ ანათემა, ანუ ესე იგი ეკლესიიდან მოყვეთა. Ანუ როდესაც ესე იგი ღვთის გარეგანად მიიჩნევს ეკლესია ადამიანს და კიდე აი უზიარებლობა, უზიარებლობა ყველაზე მძიმე საჯელია და ახლა ადამიანი თვითონ რო არ ეზიარება, ანუ თვითონ რაღაცა დიდ საჯელში იმყოფება და კიდე იმას საჯელი გაუმძაფრო, რა უნდა დაადო კიდე საჯელად, მაგრამ უბრალოდ მე მიდის ახსნა განმარტება, რომ უბრალოდ შენ თავს დიდ ზიანს აყენებ, რომ ვთქვათ აი ხო არის რომ შენ სუნთქავ, სუნთქავს ხო არ წყვიტავ, ან წყლის მას არ წყვიტავ, ან რაღაცა ისეთ სასიცოცხლო პროცესებს და ეს ყველაზე მეტად სასიცოცხლო პროცესია შენი ღმერთთან ურთიერთობა. იმიტომ რომ ამ ქვეყნიური ცხოვრება ავადდუ კარგად, ადრე თუ გვიან დასრულდება და მერე რა ხდება, ხო? მერე უნდა დაიწყოს მთავარი, რისთვისაც ჩვენ ვემზადებით, ანუ მარადიული ცხოვრება. Da, nu, bravo, ta e saubrebi midis, ziri ta dat, da, mere ro, ro, șeva gulianot, adamian, ro, rahatsa upromet atom hurwa legahtez, da, nu, stiloben, stiloben, quella ta vise burat, da, quella ta vise ritmiak, saubrebi se ulida. Ღმერთი შეეწიოს თითოეულ ჩვენთაგანს, რომ ჩვენს რიტმში გათვალისწინებული იყოს პირველ ადგილზე, გათვალისწინებული იყოს ღმერთი და ღმერთის სიყვარული. Torem, beormas, huam, ramem, șeizleba, ganapirobos, ceunic, haureba. Maciorist, codueb, ma v nebeb, ma arasor, ma survileb, ma ase șem dgum. Tu șelem, ma eclesiuri, hedu, romeli, sazian, sadamias. Ai rahedu, viari, mi-tor, ai hteba, hon, mi-ro, ma gelt, ai arian, eclesiuri, ma gram, indenat, ai taviseburi, hedu, viari, taviseburi, tamparta, un ebien, ragața, ai titkos, eclesia, șitve, ragața, sectebat, წარმოშობენ ძალიან ბევრი ესეთი ადამიანები არიან, რომელიც აი რადიკალურ რადიკალები არიან, ან ლიბერალები არიან, რაღაც აი არ აქვთ დაცული საზღვარი. Აი ამ შემთხვევაში მომა აი თვითონ ეს ადამიანები როგორ უნდა ვიცნოთ, იმიტომ რომ ბევრი ძალიან აგრესიული ადამიანი გამოჩნდა ეკლესიის სახელით ქადაგებს მაგალითად, ბევრი პირიქით გამოჩნდა შერბილებული სახელით, შერბილებულად ქადაგებს, რომელსაც ბევრი მიმდევარი ყავს მომა. ზოგი ამ ეკლესიურ ცხოვრებაში პოლიტიზირდება და პოლიტიკას რევს მაგალითად, რომელიც აი საერთოდ ერთმანეთისაგან ძალიან შორს უნდა იყოს რა, იმიტომ რომ არ შეიძლება ვერ შეერთდება აი ზეთი და წყალი ვერ აირევა, გამორიცხულია, ხო? და ამით ბევრი ადამიანი მამაო შეიძლება ტყუდება კიდევაც, ბევრი აგრესია მოდის მერე მამაო. ყველაზე ცუდი ეგ არის, რომ თუ ხარ პოლიტიზირებულად მოქადაგე, აგრესიას წარმოშობ იმ ადამიანებში, ვინც შენი მხარდამჭერი არიან, ან შენი მრევლი, ან შენ ვის მიმართაც საერთოდ ამ ქადაგებას ავცელ. ამ შემთხვევაში მომა, აი ეს როგორ უნდა დარეგულირდეს? იმიტომ რომ ძალიან რთული სიტუაცია, იმიტომ რომ მართლა უმართავი არის თითქოს ის პროცესი, იმიტომ რომ ადამიანი გამოდის დემოკრატია, ვისაც რა უნდა იმას ითხვის, მაგრამ აი ეს მერე რა შედეგს დადებს ის ხო ჩვენ არ ვიცით, ხო? ამ შემთხვევაში მომა, თუ შეიძლება აი რამდენად ახლოს არის ეს ქადაგებები, ის საქციელები მაგალითად, რომელიც სიტყვაზე შეიძლება რომ ამ შემთხვევაში იწოდებოდეს ქრისტიანულად, რამდენად არის თუ არ არის მამა? Zogadat, ეხლა ეგრ ბევრი შემთხვევაა და უსათი თავთ ვერ განიხილავ, მაგრამ ზოგადად დიახ, ზოგადად დიახ, ეკლესია როგორ გაარჩევს, ეხლა ბევრი მრევლი არის მამა, რომელიც ვერ არჩევს ამ ყველაფერს და აი არ შეუძლია გაარჩეს სიტყვაზე, ვიღაც აგრესიულად ქადაგებს თუ არა სიტყვაზე, რომელიღაცა მღდელი, რომელიც ვიღაც რაღაც მიმართულებას აძლევს ადამიანს. აი წმინდა ეფრემას ხურს აქვს ესეთი ნათქვამი, რომ მოისმინე სასულიერო პირის სიტყვა, მღდლის სიტყვა და თუ ის ცდება სახარებას, მაშინ მაღაზ ნუღარ მოისმენ. იმიტომ რომ ის მერე არის მისი პირადი აზრი, პირადი აზრი. Da, ესე იგი, ვთქვათ, ამ შემთხვევაში ეკლესიაში პირადი აზრი კი არ არის უპირატესი, ეს არის საღვთომადლი უპირატესი და ზოგადად ეკლესიურობა ეს არის ღმერთთან ერთად ცხოვრების წესი. Და უბრალოდ ჩვენ ღმერთთან ერთად ცხოვრება უნდა ვისწავლოთ. Როდესაც ადამიანი ღმერთთან ერთად ცხოვრობს, ის არის ფსიქოლოგიურად გაწონასწორებული, ის არის დამშვიდებული, ის არის რაღაცა გახარებული, მადლის მატარებელია, ანუ ღმერთთან ერთად ცხოვრობს. Და აი ეს არის იდეალი, რომელსაც უნდა მიაღწიოს ადამიანმა. მაგრამ დამახინჯებული ფორმები გვხვდება, ვთქვათ, აი ყველა მწვალებლობა, ყველა ვთქვათ ერესი და ასე შემდგომ, ეს წამოვიდა სასულიერო პირი რომ გადაიხარა ზედმეტობისკენ, ანუ ღმერთს მოწყდა და თავისი აზრების ქადაგება დაიწყო.
Da, mă magalitat m-am crevaro, ceeni se gazrebi, i filtrebodes, da, i haca filtraudes, m-am gulismop, ierarhias ro, tocat, șeu moțom de teram din at adecvatore bivart, ceens sahure bastan, mi martebași, ram din at sulic mi dis madls, vadzlept, sașuale basro, imok medos, da, ram din at madlienia, is procesiro, masat, ceenvem sahure bit. Tore, zaliena duiliero, se ghi politicuri secta, ceamu, ali boan, შეიძლება რაღაცა ესე იგი რაღაცა გარკვეული მიმდევრობის ადამიანები ჩამოაყალიბო ან მე მენახია მაგალითად ადამიანი ესე იგი ნუ იყო ასეთი შემთხვევები რომ აი ვთქვათ მოძღვარი და მისი ერთგული მრევლი მე მოძღვარი გარდაიცვლება მრევლი იფანტება თავისი მოძღვრის ნაირ ბრწყინვალე მოძღვარს ვეღარ ნახულობენ და მერე წყდებიან საერთოდ ეკლესიას და ესე არ არის მოძღვარმა ღმერთამდე უნდა მიიყვანოს ადამიანი უფრო სწორედ ღმერთთან ურთიერთობაში ხელი არ უნდა შეუშალოს ადამიანს პირიქით უნდა ასწავლოს და ნუ ახლა თუ ჩვენ პროფესიებს ჩამოვთვლით ნუ ალბათ სასულიერო პირობა თუ პროფესიად განვიხილავთ ერთ-ერთი ურთულესია იმიტომ რომ თქვათ ახლა იგივე ქირურგს ოპერაციასთან არ უშვებენ და სტუდენტობიდან ქირურგობამდე ძალიან დიდი დრო მიდის ხო 12 წელი როგორც მახსოვს და ნუ ესე იგი 12 წელი ამზადებენ ამ ადამიანს რომ შეასრულოს ურთულესი ოპერაცია შეიძლება მანამდე ციცის ეს ვთქვათ 8 წლის მერე მაგრამ არა უბრალოდ ეს ავტომატიზმამდე უნდა აიყვანონ და ჩვენთანაც რაღაცა აი დიდი დიდი ყურადღება საჭირო იმისათვის რომ ადამიანი მიუშვათ ადამიანთა სულებთან იმიტომ რომ ხანდახან ხდება რომ შედეგი რთულია და მძიმეა და ეკლესიის სახელით საუბარი ნუ აი არ შეიძლება თუ სულიწმინდის მადლით ქადაგებ შენ ეკლესიისას ამბობ მაგრამ თუ მე დავიწყებ ჩემი აზრების ფქვევას ხო ის უკვე ეკლესიის აზრი აღარ არის ის უკვე ღვთის აზრი არ არის და ეს უკვე საიდუმლო აღარ არის, არამედ ეს არის რაღაც ჩვეულებრივი ადამიანური მოქმედება, რომელსაც ღმერთმა დაგვიფაროს, უნდა გავექცეთ ყველანი და ზოგადად ქრისტიანობა ეს არის ღმერთთან ერთად ცხოვრება, არა რაღაცა ესე იგი გუნდად ცხოვრება, არა რაღაცა ბრბოთ ცხოვრება, არა რაღაცა იმ ადამიანთან ერთობათ, რომელსაც მიუძღვის წინ ბელადი, არამედ ეს არის და სულიწმინდის აღფრთოვანებული ადამიანთა ერთობა, რომლებიც სინდისიერად და მადლით ცხოვრობენ ამ ქვეყანაზე. Და ეს ჩვენ უნდა ვისწავლოთ და ჩვენ შევძლებთ ამას, იმიტომ რომ ჩვენ ოქროსხანა გამოვლილიერი ვართ და ჩვენ ეს შეგვიძლია, ჩვენ ეს ერთხელ შევძელით, ორჯერ შევძელით, ქრისტიანობა მივიღეთ, დავიცავით და აი რა ვიცი, ცხოვრების წესი უნდა შევცვალოთ. აი ილია ჭავჭავაძეს ძალიან კარგად აქვს ეს თავის შემოქმედებაში ნაჩვენები და ამიტომაც იწოდება ის ერის მამად, რომ აი როგორ გადაუხვიეთ ქრისტიანობიდან ამ ქვეყნისაკენ, აი ეს აქვს ნაჩვენები. Ai Luarsab Tatkaridze, Rogor Gadauhvia, da, este Saucari, Rogor Akilias Natkomiro, Nesegi, Sulio, mi-s konepši da i gargao. Ragat Snaira Taris, Roy, am kuekni urcho reba și mere, ჩვენ სურვილებში იკარგება ღმერთი და ჩვენივე სული იკარგება. ეს არ უნდა დავკარგოთ. Და ეს ისეთი პროცესია, ესე იგი თვითონ ადამიანმა ძალიან უნდა მოინდომოს, ძალიან უნდა მოინდომოს, რომ შეძლოს, ესე იგი სინდისიერი ცხოვრება. Და როგორც კი შენ შეძლებს სინდისი ცხოვრებას, რაღაცა ზედმეტობას შეამჩნევ შენ ცხოვრებაში და აი იმ ზედმეტობისგან თავი უნდა შეიკავო. Ჩვენ ზოგადად ერი, როგორც კულტურული ერი, ესე იგი გრძნობთ ზედმეტობა რაშია, თქვათ ზომიერება გვიყვარს, არც მარჯვნივ, არც მარცხნივ, არც ზედმეტობა, არც ნაკლულევანება, არამედ ზომიერებაშია ეს მადლი და ეს სიკეთე და ღმერთმა გავაძლიეროს, რომ ჩვენ ეს ვიპოვოთ და ჩვენ ეს მოვიპოვოთ ჩვენი თავისთვის და გავიხაროთ ჩვენს და გავახაროთ სხვაც. Ise mamă, ai manduca mere, rogorari s-o misai. Ești agața și eu șeste, biragața, mere tu ca gitară, tu ragața, mere, tan, colaze tu dirare, tu ragața, adamian, hoam, partavani, arida, tu ragața, amtkit, mere, apolapista, uare, imaș și ședi, ha, da,
ჩიხში მე. აი რაღაცა მაგალითად იქა და გავიღაცამ რაღაცა და ესე ჩი რატო არის და მე მოყავთ ხოლმე წმინდა მამების ცხოვრებიდან რაღაც კონკრეტული მაგალითები, რომელიც იმ კონკრეტულ დროს შეიძლება მოცემული იყოს სწორად ზუსტად, მაგრამ აქ შეიძლება არ დაემთხვეს იმ ვითარებას, მაგრამ შენ გამოიყენო. აი მაგალითად, აი ეხა ძალიან იოლე რაღაცას ვიტყვი. აი მაგალითად, დღეს რო რაღაცა არის ნათქვამი, ხო? Ai tunat am gădat semnăși, răgat să tăcui, ho, șeile ba urmăzăte cel ismere, își răgat să rotcu, atai magel ce darge, urmăzăte cel ismere, rot să xalchi, tuturii nau iulis de răgat să xrubel zeit xorib, ho, îmi stiu șeile ba, ei știu mai isminos, tu cazul, ha, ce darge, să știu, ce ariase ba șeile ba, ho, sîi tuaze, am șemt xoș, mamu, răgat să aris, ro, răgat să drois, manzize, răgat să icadageba, răgat să izgamo, ho. Situația, ai scali, ai scali roari, o să te uiți scali ce vrei momente, ai hoi hla magram, da, da, ikneba, hoi magram. Raga ce rzugui ești, mama, am situația, ui gata, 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 ai saga, ce tkva, ho, ai am șemt hoi, mama, ai es randeina tari sa puzuliani, am șemt hoi, șemt hoi, quella epoca sa, stavist, ilis kadageba, ai ha dresa, tu ai rats, mișneloani, ai magal, tocot, epistole, șit, amoția, patriat, mama, magal, tat, ho, raga ce, is problema, rats, dresa, ai magram, ai hasit, lisme, șeli, vei problema, sulari, hosta, rut, kuan, anu, verga, igev, si sad. Ami, ai spus mereu da iba daru. Ra sambob. Ho, ce ai bătut mama? Trei ce era problema să-ți lapară cu citrase. Ho, tu șeile bai. Hai, magaltet. Ai element al smovipan. Magaltet. Hai, roți agzaluli. Ho, magaltet. Adami, ani. Romeli să citrase. Șarvali e tsua. Magaltet. Șesul cu tazar. Și trei somos afară blebi. Ho, gamo i gonsmer. Mere șem gom nene la upru dai hoeța. Ho, isru ragața beuri mohtne. Negeti da gai toalisine. Tu cu ence eclesiam ro. Nu rau crau knate. Ho, dau hrita. Uta șevite citrase. Ho, ეს ხო მისაღები გახდა, დამკვიდრდა. Აი რა შეიძლება, რა წესი შეიძლება, მომაურო დამკვიდრდეს მე ამ ადამიანებში ახალს რას ელით სიტყვაზე. Ხო იცვლება ადამიანი და ღმერთი ხო რაღაცებს დაუშვებს, ხო? Ხო ეპოქა შეიძლება იცვლება და მოთხოვნა და ტექნოლოგიები იცვლება, მაგრამ ღმერთისა და ადამიანის ურთიერთობა ჩემი აზრით არ იცვლება. Ჩვენი ურთიერთობაც არ უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ ადამიანთა შორის ყველაზე კარგი ურთიერთობა არის, როდესაც ადამიანთა შორის არის სიყვარული და სიხარული. Იმიტომ რომ აი ეს ისეთი რაღაცა ამას ვერაფერს არ ჩაანაცვლებს და ახლა ტექნოლოგია ახლა იყო პერიოდი სამოსი სხვანაირი იყო, ახლა სხვანაირი გვაქვს, იყო პერიოდი სკამი არ არსებობდა და ახლა არსებობს და რაღაცა ეს მაგრამ თვითონ ადამიანი როგორც ესეთი ზნეობრივი მოვლენა, ჩემი აზრით ეს ცალკე უნდა იყოს, სულიერება უნდა იყოს ცალკე, რაც შეეხება ფიზიკურობას, ეს ფიზიკურობა შეიძლება ცალკე იყოს. Ძველად ახლა სხვანაირი სახლები იყო, ახლა თანამედროვე ახლა რაღაც ცენტრალური გათბობით და წყალი ადგილზე მიყვანილი და ნუ დიდი კომფორტია, მაგრამ ეს ჩვენ სულს არ უნდა შეეხოს, არ უნდა შეცვალოს ცუდი მიმართულებით. Მე უფრო ესე ვიტყოდი, რომ აი ეპოქების მიხედვით ადამიანთა ღირებულებები არ უნდა შეიცვალოს, არ ღირებულები. Ანუ ღირებულება რას ნიშნავს, რომ ესე იგი მთავარი რა არის შენს ცხოვრებაში? ვთქვათ, ჩემს ცხოვრებაში რა არის მთავარი? აი ეს არის ჩემთვის გადამწყვეტი. ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის. მე რას მივიჩნევ პირველ ნომერ ღირებულებად? ჩემთვის და მაგალითად ილია ჭავჭავაძე, ილია მართალმა, აი ჩვენ ერი, რომელიც ვთქვათ, რაღაცა ძალიან ბევრ ესე იგი პრობლემებში ჩავცვივდით სხვადასხვა პირობებში, ესეთი სამი დიდი ღირებულება წამოწია, ხო? მამული, ენა და სარწმუნოება. ეს ისეთი ღირებულებაა, რომელიც ჩემთვის პირველი ნომერი უნდა გახდეს. Თუ ეს არ გახდა ჩემთვის პირველი ნომერი ღირებულება, მე აუცილებლად სხვა რაღაცას ავირჩევ ამ პირველ ნომერ ღირებულებად. Აი მე მინდა გავიხსენო კვირის პალიტრის 2014 წლის გამოკვლევა იყო, მგონი, სოციოლოგიური კვლევა. Და იქ ესეთი საკითხი იყო. 10 საკითხი დაასახელა გაზეთმა. 10 საკითხი და მეორე მთავარი. გამოიკვლიეს ადამიანები და აი პირველ ადგილზე რას დააყენებდით მეორეზე, მესამეზე. მერე შეაჯამეს ეს ყველაფერი და პირველ ადგილზე დადგა ჯანმრთელობა. მეორე ადგილზე დადგა ფული, ნუ მატერიალური კეთილდღეობა, ფული. მესამე ადგილზე დადგა ის კარიერული წინსვლა. სულიერება დადგა მე-7 ადგილზე. Წარმოიდგინეთ და ესე იგი ნაცვლად იმ ღვთაებრივი ღირებულებებისა, მამული, ენა, სარწმუნოება დღევანდელმა საქართველომ მივიღეთ სამი დიდი ღირებულება
ჯამრთელობა, ფული და კარიერული წინსვლა. Აი, ესე იგი, ადამიანი, როდესაც ამას ემსახურება, თქვათ, ემსახურება ადამიანი თავის ჯამრთელობას. Ну, ხო, ადამიანი გიჟი ხო არ არის, მან თავის ჯამრთელობას უნდა გაუფრთხილდეს, მაგრამ არ შეიძლება მისი პირველ ნომერ ღირებულებად წარმოწევა, ხო? Აი, თქვათ, არ შეიძლება საკვების მიღების პროცესი პირველი ნომერი იყოს, არ შეიძლება, რომ რაღაცა ჩემი ჯამრთელობა იყოს ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ქვეყანაზე ჩემთვის. Da, ეს თუ ეხლა ეს ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, მაშინ შენთვისაც ეს შენი ჯამრთელობა თუა მნიშვნელოვანი და მესამე კაცისთვისაც თავისი ჯამრთელობა, გამოდის რომ ჩვენ ვერაფრით ვერ გავერთიანდებით, ჩვენ ერთი მიზანი არ გვექნება. Იმიტომ რომ მე მაქვს ჩემი მიზანი, მეორე ადამიანს აქვს თავისი მიზანი, მესამეს თავისი. Იგივე ხდება ფულის შემთხვევაში, იგივე ხდება კარიერის შემთხვევაში, მაგრამ თუ მამული ენა და სარწმუნოება დადგება, ესე იგი, პირველ ნომერ ღირებულებებად, ჩვენ გაგვაერთიანებს ჩვენი მამული, ჩვენ გაგვაერთიანებს ჩვენი კულტურა, ანუ ენა, ჩვენ გაგვაერთიანებს ჩვენი სარწმუნოება, ანუ ღმერთი, და ჩვენ რაღაცა ერთ ენაზე ვილაპარაკებთ მერე. Tu ჩვენ დღეს რაღაცა გვიჭირს და ვერ ვსაუბრობთ ერთ ენაზე და თუ დღეს რაღაცა ჩვენ დაბრკოლებული ვართ და ვერ ვახცევთ წარმატებებს, ეს არის სწორედ ამის ბრალი. ჩვენ შინაგანად დაგვერღვა ღირებულებები და აი ერის მამამ სწორედ ამაზე მიგვანიშნა, რომ ჩვენ უნდა შევასწოროთ ჩვენი ღირებულება. იმიტომ რომ ფსიქოლოგიაშიც ესეა, რასაც ადამიანი თვლის ყველაზე მნიშვნელოვნად, იმას ემსახურება თავის ცხოვრებაში. Magalitat ოქროს ხანის ქართველებს თქვათ 100000 მოწამეს პირველ ნომერ ღირებულებად ჯამრთელობა რო ქონოდათ, როგორც დღეს არის, რა თქმა უნდა თავს არ გაწირავდნენ, თან საშინელი სიკვდილით, თავის მოკვეთა ის ხო არ არის ფრჩხილის მოჭრა, ნუ რაღაც საშინელება არა, ამის ყურება საშინელება არა, თუ შენ რომ მოგიწევს ამის წინაშე წარდგომა. Და აი, მაგრამ აი ამიტომ არიან ისინი განსაცვიფრებელნი, რომ ამიტომ შექმნეს მათ ოქროს ხანა, ამიტომ იყო იმ პერიოდში რუსთაველი, ან შალვა ახალციხელი, ვთქვათ, ან როგორც იყო დავით აღმაშენებელი, დემეტრე მეფე, გიორგი მეორე, თამარ მეფე, ნუ ეს დიდი ეპოქა იყო ჩვენი ერის ისტორიაში. Და რამ გამოიწვია ეს ეპოქა, განა კარგი პირობები იყო ჩვენ სირგლივ, ჩვენ ბევრი გვემტერებოდა და ჩვენ რამხელა უმები გვაქვს მაგ დროს გადატანილი, ხედავდით, განა მაშინ მშენებლობა არ მიდიოდა, შრომა არ მიდიოდა, ყველაფერი მიდიოდა, მაგრამ უბრალოდ ნომერი პირველი ღირებულება იყო სწორედ ეს. სამშობლო, მამული, ენა და სარწმუნოება, და ეს თუ დაკარგე ღირებულება, აუცილებლად დაიკარგები ნებისმიერ ეპოქაში. ჯალალედინის პერიოდშიც დავიკარგებოდით, დღესაც დავიკარგებით და აი ხოლაც დავიკარგებით სიტყვაზე, აი როგორც ასეთი რაღაც ოცნებები მიმდინარეობს, რომ აი პლანეტებზე ვიმოგზაურებთ და ასე შე რაში გვჭირდება ეს პლანეტებზე მოგზაურობა, მაგრამ მაინც რომც მთავარი არის ღირებულება, ვინ ვარ და რას ვაკეთებ, რას ვემსახურები მე ამ ქვეყანაზე. ამიტომ აი თითოეული ჩვენთაგანი სწორედ ამაზე უნდა დაფიქრდეს, ჩემი ღირებულება რა არის. აი მონანიებაში რო არის ცნობილი ფრაზა, ეს გზა ტაძრამდე მიდის, თუ ეს არის ვარლამის გზა, რომელზეც მე დავდივარ, და მე ვარლამის გზაზე არ უნდა ვიარო, მე ღმერთამდე უნდა მივიდე. საით მიდის ჩემი ცხოვრება? აი ეს არის, და თუ მე სწორი ღირებულება მექნა, მე ვერაფერი ვერ დამაბნევს და მე ვერაფრით ვერ დავიბნევი ამ ქვეყანაზე. Და ღმერთმა შეგვაძლებინოს, რომ ჩვენ ეს შევძლოთ, არ დავიბნეთ. Და ეს გავარჩიოთ, მამა, რაც თავარია, იმიტომ რომ ისეთი არეული არის სიტუაცია, რომ ადამიანები ხა ისე ზედაპირულად კი ვიცით ყველაფერი, მაგრამ ანუ რომ იქ შიგნითაც ხიბლმა და რაღაცა მისი არ დაგაშოროს უფალს, რომ ვერ მიხვდე შენ თვითონაც, აი რამდენი ადამიანი ვიცი, რომ უბრალოდ აი თვითონ აი მაგარი მორწმუნეა, ყველაფერი აქვს თითქოს რაღაცა და ერთი ორი ისეთი ნაბიჯი აქვს, რომ საერთოდ ყველაფერს წყალში ღრის. აი მას როგორ უნდა მიხვდეთ, მამაო, რა აი ხშირად არის ხოლმე, აი რაღაცა ისეთ, აი ყველაფერი კარგად მიდის თითქოს, მაგრამ ისეთ მოსაზრებას ჩამოგიყალიბებს, აი ის რაღაცას გეტყვის ამ პრეტენზიას ეკლესიის მიმართ, ან რაღაცა, რომ ფიქრობ, რომ აი ეს ერთი რომ გააჩნი ამით ის დანარჩენი გადახაზა რა. აი ამ შემთხვევაში თუ გინდა მოძღვარი იყოს, მრევლი იყოს, თუ გინდა მე ვიყო, ან ვიღაც ნებისმიერი, ანუ ყველას გააჩნია რაღაც ისეთი, რომელიც ღმერთი აუცილებლად ღმერთს გაშორებს, რა, თორე მართლა წმინდანები უნდა იყოს ბევრი ისეთი ის ადამიანი, მაგრამ რაღაცა აქვთ ხოლმე რა თავისი
ai rogori, ce vițunob, ძალიან წესიერი, ძალიან პატიოსანი, მაგრამ ai რაღაც ისეთ შტერული იმას, რომ ჯობია რომ წესიერი არ იყოს, ვიდრე ai საზრი გააჩნდეს, ხო? Ამდენი წგინდა, თქვენც ხო იცნობთ ეგეთ ადამიანებს, ხო? Სიტყვაზე ან ხიბლით ან რაღაცით, რა ვიცი, ფარულად რაღაც მოტყუებულია სიტყვაზე. Აი ამ შემთხვევაში აი ამას როგორ ძლიოს ადამიანებმა და როგორ მიხვდეს, სად ტყუდება და სად არა. Იმიტომ ის ხო მოტყუებულია, თორე ხა გიჟი ხო არ არის, მაშინ გამოკეთდებოდა, ხო? Მაგრამ რაღაც უცოდ ისეთ რეფორმას ჩამოგიყალიბებს, რომ ეკლესიაში აი ესეთი ის და პრობლემა ეს არის და უკვე ხვდები იქ, რომ ანუ თვითონ კრიტიკის თვალით უყურებს, სადაც იქ იმყოფება, სადაც თვითონაც შეუგნელია რაღაც გააკეთოს, ხო? Ამ შემთხვევაში და ინგრევა თვითონაც, მამა. Tu შეიძლება აი აქ როგორ იმას ვქნათ რა ფაქტობრივად წინააღმდეგობაში მოდიხარ რა მე რა აი მართლა სექტად ყალიბდები მე რა რომ აი რაღაცა ის თუ შეიძლება მამა აი ამას როგორ უნდა იმას ვქნას მამა მიაქციოს ყურადღება იმიტომ აი ეკლესიას მაინც ერთობა უყარს რა და ხა იქ ვიღაცა იქი ქადაგებს ცალკე აქი ქადაგებს ცალკე და ესე არ გამოდის მამა არ არის ხალხიც იბნევა რა ვერ მიხვდა იმან უთხრა წადით ესროლეთ ამან უთხრა წადით არესროლეთ და ვეღარ ხვდებიან იმიტომ ყველას თავის სტილი აქვს, ქადაგების ყველას თავის გმირი ყავს, ყველას თავის ის აქვს, რომელიც მოყავს შენთვის მაგალითად და თავის იდეა აქვს, რომელსაც თავს გახვევს, ხო? Ამ შემთხვევაში. Თუ შეიძლება ის ამდენად სწორია, мамо, ეხა მე ანუ წერანს კითხავს, რომ დავსვი, ბევრი ვიარე იქაც და აქაც აი ეს ბევრი არის, თუ შეიძლება ამდენად არის სწორი, იმიტომ რომ არა აქვს ადამიანებს აი იმის გონება და შნოც რომ აი ეს ყოველაფერში კიდე იჩხრიკავენ ხო ხდები და დაიღალა ხალხიც მამა რა ყველაზე მთავარი მაინც ეს არის რომ ადამიანმა თავისი თვალიდან ამოიღოს დირე და მაგცხოვარი როგორ ამბობს შენი თვალიდან ამოიღეო დირეო და მე მიხვდებიო სხვისი თვალიდან როგორ უნდა ამოიღო ბეწვიო და ესე იგი თუ შენ გახდები წმინდანი მე შენ შეძლებ იმის დანახვას როგორ დაეხმაროს ხოს რომ ისიც გახდეს წმინდანი და რა თქმა უნდა შეიძლება ეკლესიასაც ასწავლო ორგანიზაციებსაც ასწავლო ადამიანებსაც ასწავლო მაგრამ შენი მიზანი რა უნდა იყოს პირველ რიგში? Შენი მიზანი უნდა იყოს შენი ცხონება, შენ პირველ რიგში შენ თვითონ უნდა ცხონდე. შენ ზირგვლებს საერთოდ ყველა წარმართები რო იყოს, სოდომსა და გომორში რო ცხოვრობდე, შენ მაინც გაქვს ცხონების შანსი, საერთოდ მოძღვარი რომ არ ყავდე, რო არ იყოს, საერთოდ ტაძარი რო არ იყოს, ლოცვის წიგნიც რო არ იყოს, შენ მაინც გაქვს შანსი რო ცხონდე და ძალიან დიდი შანსი გაქვს რო ცხონდე. Იმიტომ რომ თვითონ სული წმინდა გიძღვის. სოდომი და გომორიდან ანგელოზებმა გამოიყვანეს ლოტი და მისი ორი ქალიშვილი, მართალი ადამიანები გამოიყვანეს. Შენ ესე იგი ზეციური განსაკუთრებული მფარველობის ქვეშ აღმოჩნდები თუ შენ ღმერთს ეძებ. ესე იგი მე ჩემი ტვინი კი არ მაცხონებს, ან მე ჩემი ცოდნა კი არ გადამარჩენს. Მე სწორედ რომ ღმერთი გადამარჩენს. Და აი ეს არის უბრალოდ ღმერთთან ურთიერთობა უნდა შევძლოთ და თანამედროვეობაში ეს ძალიან დიდი დეფიციტია. ადამიანებს არც ღმერთის წამ, შეიძლება არც ღმერთის წამდეს, ან შეიძლება ვთქვათ მარტო თავისი თავი წამდეს, მაგრამ აი ესე იგი თანამედროვეობის კერპთაყვანისმცემლობა თუ ძველად იყო ვთქვათ ბაალის კერპი ან გაცი, გაიმი, არმაზი და ასე შემდგომ 1000 კერპი ესე იგი დღევანდელი კერპი ეს არის როგორც მიტროპოლიტი ვლახოსი ამბობს ეს საოცარი ღვთისმეტყველი თანამედროვეობის დღევანდელი კერპი ეს არის სიამოვნების მოყვარეობა. ესე იგი ადამიანი ფიქრობს, რომ მე ამ ქვეყანაზე იმიტომ ვცხოვრობ, რომ სიამოვნება მივიღო. აი დავაკვირდეთ და ძირითადად ადამიანთა უმრავლესი ნაწილი ამიტომ მოქმედებს, ამიტომ შრომობს, ამიტომ იხვეჭს, ამიტომ იცავს ჯანმრთელობას, ამიტომ ნაირ-ნაირ პროდუქტს ვარჩევთ, იმიტომ რომ ვისიამოვნოთ და სიამოვნების მიღების პროცესი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Და ეს არის სწორედ კერპთაყვანისმცემლობა და თუ ესე იგი ადამიანმა ეს არასწორი აზროვნება მიიღო, მე იცვლება მისი ყველაფერი, მისი აზროვნებაც, მისი მეტყველებაც, მისი გემოვნებაც, მისი ცხოვრების წესიც და არეულობა იწყება. ვერაფრით ვერ დაალაგებ მის ცხოვრებას. ეს ადამიანი მე არის ტიპიური კერპთაყვანისმცემელი, ტიპიური, ნუ კერპთაყვანისმცემელი ნიშნავს ამასთანავე ეშმაკის თაყვანისმცემელს. ხო. და ესე იგი ადამიანი მე თავის თავს აყენებს ცენტრში ცხოვრებას.
ცხოვრებს, არა და მერე ყველაფერი ირევა და მერე ყველაფერი გაუგებარი ხდება. მერე ღმერთი ზედმეტი ხდება. Რა მარხვარ, ის თავშეკავება, რა როცა ჩემს სიამოვნებას ეხება, საქმე რა სქვია, რომ მე თავი შევიკავო და ასე შემდგომ. Ვერ უგებს ღმერთს. Მერე იწყებს ბრძოლას გარკვეული ნაწილი ადამიანებისა, ღმერთთან ბრძოლას, ან ღმერთის ერთგულ ადამიანებთან ბრძოლას. Მაგრამ აი ეს უნდა გაირჩეს, კერპ თაყვანის ცემლობა უნდა გაირჩეს და უნდა გაირჩეს ღმერთის თაყვანის ცემელი ვინ არის. ყოველთვის ეს იყო ეპოქებში. Იყვნენ ღმერთის თაყვანის ცემლები და იყვნენ კერპის თაყვანის ცემლები და დღევანდელი კერპი ეს არის სიამოვნების მოყვარეობა, ეს არის საკუთარი თავის პატივის ცემა, ყველაზე მეტ ყურადღებას ადამიანი აქცევს საკუთარ თავს, რომ ის ძალიან დიდ პატივში ყავდეს, რომელიც არის ძალიან დიდი შეცდომა, რომელიც იწვევს მერე არეულობას ადამიანში და ის მონანიება ვახსენე ცნობილი ფილმი და რატომ მოხდა ეს, იქ საშინელებები რომ მოხდა, იქ რატომ მოხდა, რატომ აერიათ ადამიანებს პირადი ცხოვრება და ასე შემდგომ, იმიტომ რომ იყვნენ კერპთაყვანის ცემელნი, იმიტომ რომ იყვნენ ძალაუფლების მოყვარენი, თუ ფულის მოყვარენი და ასე შემდგომ. რაც ღმერთს ჩაანაცვლებს, პირველივე მცნებაა, მე ვარ უფალი ღმერთი თქვენი და არა იყვნენ ღმერთი თქვენ და სხვა ჩემს გარეშე. Და წარმოიდგინეთ, როგორც კი ვინმეს, რამეს დააყენებ ღმერთის ადგილას, მომენტალურად ხდება არევა ცხოვრებისა. Გინდა ეს სასულიერო პირი იყოს, გინდა ეს საერო პირი იყოს, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ძველად ქართველი ამბობდა, ტვინარეული ადამიანი არიო და ვერ აგნებს გზებს. უფალი ხო ამბობს, ამინდის გამოცნობა იცით, მაგრამ აი ღმერთისაკენ სავალ გზებს ვერ პოულობთო, იმიტომ რომ ღმერთი არ ჭირდება ადამიანს. Და ეს საბოლოო ჯამში ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. Ადამიანს არ ჭირდება ღმერთი, ჭირდება საკუთარი თავი და მეორე ის პრობლემები მოდის, რომელსაც თქვენ ამბობთ და რომელიც მეორე ესე ხდება, რომ ესე იგი შეიძლება სავალო მდგომარეობაში, როგორც პეტრე მოციქული ამბობს, ადამიანი თუ ცოდვებში განტკიც და მეორე ის და იწყებს თავისი ცოდვის რეკლამირებას და გავრცელებას. სინდისის კენჯნა აქვს, რომ ის არასწორად იქცევა, მაგრამ აი ის სინდისს ებრძვის და რო ჩაკლას ეს სინდისი და სანაცვლოდ ის აი ავრცელებს აი ამ თავის მოძღვრებას, ასე ვთქვათ, და თავისი ცხოვრების წეს და მას უნდა რომ აი მე რო ვთქვათ, მოდი კაცო მარხვა კი არა, მოდი ერთი ვიქეიფოთ ახლა და მე ორშაბათიდან დაიწყე მარხვა და ასე შემდგომ, ან და მოდი ახლა ცოდვაში ჩავიდინოთ და მე დავიწყოთ თავშეკავება და ასე შემდგომ და რაღაც აი უწესო ბაში გადადის მე ცხოვრება. ძველად აი მე პატარა რო ვიყავი, მაშინ ასეთი აზროვნება ქონდა ჩვენ ერთს, რომ აი მაგალითად ვიღაცაზე იტყოდნენ, რომ ეს არის უწესო ადამიანი. ვიღაცაზე ამბობდნენ, ეს არის წესიერი ადამიანი. მე როგორც ვატყობ, დღეს უკვე ამ სიტყვებს აღარ ვხმარობთ. ესე იგი, უწესო ადამიანი ნიშნავს იგივე უღმერთო ადამიანს, რომ ღვთაებრივი წესები აღარ აქვს. და ეხლა უწესო ადამიანი როდის რას გააკეთებს, თვითონ არ იცის. Da, მე მითუმეტეს არ ვიცი. Აქედან იწყება, როდესაც ახლა 10 უწესო ადამიანი ერთად მოხდება, ეს უკვე საზოგადოება არ არის, ეს უკვე ერი აღარ არის, ეს არის რაღაცა საშინელება. Da, ჩვენ ახლა 1000-ნაირი სიტუაცია შეიძლება განვიხილოთ, რა ხდება და როგორ ხდება ამ შემთხვევაში. Და მე ადამიანები ცხოვრობენ აი ამ პრობლემებში, წარმოქმნილ პრობლემებში და როგორც ზღვას ტალღები არ მოაკლდება, ამბობს წმინდა იოანე ოქროპირი, ასე ამ ქვეყანას მე პრობლემები აღარ აკლდება და როგორ უნდა გაჩერდეს ეს პრობლემები, როგორ უნდა შეჩერდეს ეს რაღაცა წუხილი კაცობრიობის, რა თქმა უნდა სიყვარულით, რა თქმა უნდა ღმერთის დიდებით და რა თქმა უნდა პირველ ადგილზე ღმერთის დაყენებით. Და რა თქმა უნდა აი ილიას ამ საოცარი ღვთაებრივი სამი საუნჯით, მამული, ენა და სარწმუნოება, რომელიც აძლიერებს, რომელიც ხვეწს ადამიანს და რომელიც რა თქმა უნდა უბრალოდ ბედნიერს ამყოფებს ამ ქვეყანაზე. Იმიტომ რომ მარტო არ იცხოვრებს, იმიტომ რომ პრობლემებში არ იქნება, იმიტომ რომ ადამიანი რასაც დათესავს, ეს არის უპრობლემო ადამიანი, მაგრამ იმასთან ერთად ადვილია ხო პრობლემის დანახვა. ფიზიკურად რა თქმა უნდა პრობლემები ყოველთვის არსებობს. იოანე ნათლისმცემელს ჰქონდა პრობლემები და თქვა წმინდანებს ჰქონდა პრობლემები, მაგრამ საუბარი სულიერებაზეა. Შენ სულში რო არ არის პრობლემა, შენს გულში რო მადლს გრძნობ და ძველად ქართველს ჰქონდა ეს სიტყვა, რომ ეს მადლიანი ადამიანი არიო.
Mehla se deduleci vicavi, sami greloși de ikertma, sau s-a gulian madamien matkoro, cartelio, Christes gauso, Christeso. Deci, iseti natkomia, mzgausia, iar momismenia, hotismet, oleptanatski, ro cartelio, Christes gaus. Cristiani, sugadat, armartu cartelio. Cristiani, Christes gaus. Da, ratkama unda, mași cerdeba es probleme, mași cerdeba. Fizicura ceileba condes probleme, ai fizicur scheul ceileba condes. Sul saharak problema. Gul suharia. Da, ragaț, mere, ai am schorebas romiecuevi. Esegi, rasat sub tesaut, ima schovim kit. Magram, ai sikates rob tesaut mere, mova, droro sikates movim kit. Da? Ubralot, sim șuideși, avam teliciunit schoreba. Ubralot, ehla, ciuen tu, ragaț, gansat stelebigua, ke, erzes, nici ne-o sro. Ciuen, arg tu i sebe, ta nertat, guac, sudi tu i sebe, vici, da, cucro, tesaut, dres. Imas mea auzilebulat movim că hotitulis mere, exitulis mere. Isarevela auzilebulat am o copstav. Arsatarzava ce mi-ți covrebida, ce mi-i danate si boroteva. Amit o bunebrivi, iar o ce nu da șeu zlotru, ai sikete tesot, siketism sahurivihot, da mova dro, ce în schorebași, boroteva și cerdeva. Da și în ședzlep merero, arăți al și ceaihcio, aramet, scali zevidanico. Ai rogorț Petre Mociculma, rogorțki și urgul, dar vertisi nașe, cea zirva da, îți scoți al și cea zirva. Magram upalma utra, ratom și urgul, dar mere ratkma unda is amui cuanat scalidan. Nu, scali am și întreba și simbolurat, am cu agniul, aia zostat, am cu agniul probleme psnișnaus, simbolurat. Dar ce înșe guizlia, hmert tanertat, probleme pse zevidan vihot, zevidan. Es aris is heluneba, romel sa smarto hmerti gastaulis. Dar hmerti se erdgule bit, și în ragat sa zalian didi codna gehsneba. Ai rat sa hmert sa ax, codna, și în rat evadoba sa gag. Te pteli, și în evadoba sa mire, pim codna sa rat sa hmert sa ax. Da, în mertan este scorba, este ubralot, arată genialuria. Ubralot genialuria, da, este ce nu dau țado, am as ocros hana cuia, ase erti de uricați chiar cu au da, ce e ocros hana și ce e eript scorob de ocros hana și da, er sconda, ist scorob, ist esi, romelic magalitat, rustavel sa ax, axerili da, sunt soplio ședevr și nu sunt siguarul zeda, sunt megobroba zeda, sunt hanat goma zeda, sunt sicet. Tezia sau bari. Da, es opit schoureba și unda igos. Ai erterti, mi-am gândit, Atanasie Alexandrieli Achzers, mi-a odhesau conis istoria. Se zice, opit schoureba și tski, Adamiene biro sau brobdnen, sau brobdnen sahtuismet colosagit hebze. Ai văzut că ați spus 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 Atomgat, mere, mere, șelba, arțuna, gaguigurides, mere, probleme și uart, ratkma, unde mi-a trebuit uhmer tot. Ce în vizca pe chadzirvas? Ai rugat pe Petre Mociculma ma dai, ce o chadzirva? A se vizca pe ce în? Mere, rohte, vitro, vizire, vid, da, cu debit, mere, ratkma, unde au luat sulot, da, cum mergeți avu, ca uart. Mar mere, i se vcea vizire, vid, da, i se va mu divart, ma grav, gmert, ma knasro, mere, arcea vizirot, da, gmert, ta, nerta, te, homal, zemo, uhte. Mă, scoate și o să-i zan, pasiuri, sa, risa, cuia, tlien, ca cartul, nu arăt medicina. Ai Adam, e nebine, tlien, tlien, ai arăt, are cuela prishalis, cuela prisunari, cuela pris, etebis, ai șnoda, ai ahara, act, mamă, Adam, e nebine, tan, kia, act, ma grea, nu, gasa, ca nivel, Tauis, era de zalian medicina, sacatorul și popma Adamian, mesmis, matici, imitorul, araperi arhteba, sa e tot, zalian gulinschteba. Am asta dacă și tai, mă gândesc, camu i huidu, titol, martla agața sa șinileba, hol, nu mă hotesc, hol, este tot camu i huidu, agața, e ca dres magel, tot, hol, ani, ciuma tu ar trebui, ciuma bulim, imitorul, ai me ciuma, nu mi-a rihos, ca suda, ce handa, va se se vikine vida, ciuma tari Adamian, e haia me pocis Adamian, araperi sarcumnis, mama. Eu ca se mai agața hoșecumnis. Ai ciuma, magel, trugau, ești asicel, dar agața. Ai rășe cu meni, tu vreau, arăpere,
arăpiri ar gop, șeknil, motivația ar arăpiri ar ketri, amo, tu șeile, bai, rogorunda, amo, coco, te scoală piri, ai adamia. Ce pauz, zlieri, pirovne, bai, ai helune, baru, avi god. Sad, mamă, sportmene, baru, avi god. Stimuli. Magram, rar, zicit, tito, imito, zogadi si harule, ai, cucea și roga, hude și roga si harule, ai, da, hoda, imaga si imito, rog. Eri arvac etepti, mas rad ce-i zguls cu alaze metat gahareps. De ce-i zguls cu alaze metat ahareps gmertan urtiertoba. Ragat s-a neit, aia se ti modgmavart, aia se te bivart. Ragat s-a sikete, siharuli, sicmindez, zalian did siamou nebaz guaniceps. Sulier siamou nebaz, dar ragat s-a neit, amazuna miwa gnot. Imitoru, uhmertot, nu, rad s-a mogiva, piruele isarisro, takargav simșuides, takargav. Simșuides, mi-a mas siharuli, mi-a mas ragața imedi, mi-a mas ragața imedi momauli sada, ase șem dgum, dar ragața naire tai dunet și el va iți horo. Magramara, ragața naire tai tu gmerci povi, șenșirai, rogorambops, eliac i nasar metroli, zuelacht mași. Ovelma tkuengan man antet, tkuengan zgulși, cecli, cecli, tai vrevi siharulisa. Anda Pavle Mociculi, naperțcali, da, nu cecli unda antoto, es naperțcali, gmerti de angwedzleva, ciuen, rasat si cecli cuia, da, ciuen cecli unda antot. Nu, hoare se zeruca cecli su antot, izruca minnauleba si cecli, ciuen isunda antot, da, ragața avagizgizot, da, igive unda mohtes ciuen zgulșic, tu ciuen zgulșic cecli arikna, ciuen ai rogort cu atât. Mă magărte, dar aparat aru argivar tu ce îmi zgulși siharului artrialeps. Da mere vdundebi. Da mere uke mesmis ce mi eris ratu ai se modunebuli. Magram rodi sa zgulși ragața cecl sa inteps, i sau treba, sau treba. Es nu ai arvici, ai sani mușot ce mi zlia, sohișulebis armovacino, an gnebat ce ni sportsmene, soplios cu elaze, zlieri, mama ca se. Mama, magaze ga maxen, da, horus, hoate șul, ai guli, ai schoanai. Ho, guli, ho, schoanai, ai nahit mama, ai eti ragața patara, da, sportsmene, nikne, tu ne bisi mi ragața, ai schotrovis pactori. Ai schalfi, ce un elgana quaus. Politica și quaus, eclesia și quaus. Sadarian, mama, ai ragața, care bula da mie. Ara, eseni ruari cu noi, mașin cu ea gana arci ar sebe bda, ari ar sebe bda. Magram, ce în realitatea și didi potenția, didi potenția, ce în serși, zalian didi potenția. Vin gamu avlinus, mamu, gamu avline beliar, ca să am potenția. Sai, ari, uigat să ara, și leva... Magram, ar haus patroni, ar avin, ar paste. Ubrăl, chelis, șem șleli, factore bia, bevri. Da, mamu, ai, gehoțe, tai, hoșeli, bărăt, am uite, să amă, uigat să am gamu ați hadus, ai, tu gauks, ești nici, modi, da, me da, gehmare, ai, să-i tot cu daria, voi la. Ara, ce mi-a zis tu, șeng, gindaro, didi erigo, deșeni tu sebe bi gamu avlino cargat, mașin, am imaginat că ești scobrivat, ați beuri unda vihotro, ciunze, zemok medeba, asi adulie arihos. Da, ce nu n-a văzut cu elana irat zlieri mașini, ro, șef zlot damouki debluba, realuri damouki debluba, Ilia Martali Hombobs, Leltguni Aruambobs, ro, ce n-i tavi, ce n-a dve unda gwehu de nodeso, este că ce n-a gwehu de nodeso, chiara, ce n-a văzut, da, card nobili, ce n-a spirou nebebzeu, me, este că vihața zic, iar n-a văzut damouki debuli, me unda văzut ce n-a tavze damouki debuli, a este horebis cesi unda viscaulo, okroshanis cesi unda aguasrul, ai David Agmashenebelis istoricosi rogor ambobs okroshanis kartvelebze, qoveli adamiani tskhovrobda tvisasave nakhesazeda, oden khtisa da sakutari marjvenis imedit, ai es tskhovrebis tsesia mtavari, magra tu me gmertisa da sakutari marjvenis imedit ar vitskhovre da vitskhovre magalitat vigatsis dakhmarebis imedit, ragatsis imedit ro ai vigatsa didi sakhmtsipo me gamitvalis tsineps, vigatsa me grants shemakhvedrebs da amaze tu vitskhovre მე ჩავქრები, მე პიროვნებად ვერ ვიქცევი. Ქართველებში პიროვნება ქვია სრულყოფილ ადამიანს, რომელსაც ღმერთთან აქვს ურთიერთობა და მე პიროვნებად უნდა ვიქცე. Ადამიანი კი ვარ, მაგრამ პიროვნებად უნდა ვიქცე. Უნდა ვიქცე ისეთად, რომელიც არის ესე იგი ერთადერთი და განუმეორებელი. Შენნაირი მაგალითად, სოფლიოში არასდროს არ არსებულა, არც არსებობს და წარმოიდგინე მომავალშიც არი არსებობს.
ასი შვილი რო ყავდეს, არც ერთი არ დაგემსგავსება ზუსტად შენ. Ნუ ჩა რაღაცა ისე, მაგრამ ვერ დაგემსგავსება. Შენ ხარ ერთადერთი და განუმეორებელი. Ამიტომ შენ უნდა იმოქმედო დამოუკიდებლად. Და ეს უნდა შეძლო შენ. Შენი სიტყვა უნდა თქვა. Აი, არაჩვეულებრივი გამოფენა როგორ არის იქ, როგორ მთავრდება, რომ ეს პოროსის მარმარილოს რო აჩუქებს პასავლებელი მოსწავლეს და აიჭრება ცაში და მე ამისგან შევქმნიო რაღაცა განსაკუთრებულსო და აი ეს ასე მთავრდება. Am imedit მთავრდება, რომ შენ რაღაცა განსაკუთრებული უნდა, მე რაღაცა განსაკუთრებული, მაგრამ ეს ხდება მას შემდეგ, რაც ჩვენს გულში ცეცხლს ავანთებთ. Ანუ ქართულად რო ვთქვათ, სიცოცხლეს დავიწყებთ. Სიტყვა სიცოცხლის ფუძე ცეცხლია და ეს ცეცხლი აუცილებელია, რომელიც ჩვენ უნდა გქონდეს. Თუ ცეცხლი არ გვექნება, აი ვერავინ გულში ჩვენ ცეცხლს ვერ აგვინთებს და ვიქნებით მოდუნებულ მდგომარეობაში. Და ჩვენ ერი ზოგადად არ ვაკეთებთ იმას, რაც ჩვენ გვიხარია, რაც ჩვენი კულტურაა, რაც ჩვენი რაღაცა საოცარი კულტურა ფრანგული სიტყვიდან მოდის და მოდის აი სიტყვა კულტივაციის მსგავსია. Ანუ რომ უნდა დაამუშავო შენი გული და რომ შენ გულში უნდა მოსპო აი სარეველები. აი ადამიანი, რომელიც არის გულში ბოროტება არ აქვს და ის სპობს ამ ბოროტებას, ასეთ ადამიანს ქვია კულტურული და ჩვენ ზოგადად კულტურული ერი უნდა ვიყოთ და ვიყავით და ეს ჩვენ უნდა შევძლოთ დღესაც. Თორემ ვერ გავიხარებთ, რა გაგახარებს, ესე იგი, მაგალითად ბოსტანში მოსავალს როგორ მიიღებ, როცა იქ სარეველებია მოდებული. Ვერ მიიღებ და შენ სიხარულიც კი არ გექნება და ასე, ესე იგი, მოდუნებული და მიძინებული მოკვდები. Და არც ეს ქვეყანა იქნებოდა, იქნება არაფერი და არც მომავალში იქნება რაიმე მოსალოდნელი და ეს არავინ არ მოგვატყუოს, რომ ჩვენ ამ ქვეყანაზე არაფერი ვაკეთოთ და მერე ყველაფერი იქნება. Არა. Აქედან იწყებ. მერე სიმედი რო აქვს, ჩვენი ერი ასეთ სულელს ეძახის. Ანუ სულ რომ რაღაცას ელის და დღეს რო არაფერს არ აკეთებს. სულელი. ამიტომ ერთი შეგეძია. დიდი მადლობა მამო, ესეთ ლამაზ საუბრისას. Უბრალოდ აი მამო, ძალიან ბევრი მოწყენილი ადამიანი, ძალიან ბევრი გაბოროტებული ადამიანი გამოჩნდა, ძალიან ბევრი რაღაცა მოწინააღმდეგე. აი რა ვერ შეძლო, აი ამ მართლა 2 მილიონი ადამიანი ვართ, მე მგონი დარჩენილი საქართველოს ინცა. Რა ვერ შეძლეს ამისთანა, რომ გაერთიანდეს ისე, გაკეთდეს, რომ ყველამ სიკეთე აკეთოს, ყველამ კაი, მე სიტყვაზე ამას ვაკეთებ, შენ ის გააკეთე. Ანუ ერთმანეთი არავის არ მოსწონს, ყველა ერთმანეთის შურით, ერთმანეთის ბოღმით, ვიღაც რაღაც ახარებს, დაადგები, აი ელემენტარულს ვიტყვი, მამა, აი სულ ელემენტარულს, ხო? ვიღაცა სარწმუნოება ახარებს, ვიღაცა ცეცხლის გადმოსვლა ახარებს, ხო? მიადგებიან, შენი სარწმუნოება ცუდია. ისა, ეს ცეცხლი არ გადმოდის, ნუ ჯერ საერთოდ ვინ გეკითხება შენ, ან საიდან გაიგეს სიტყვაზე. Რა თქვია, ცეცხლი არ მოდის ის ცეცხლთან ამხელა შეურაცხყოფას აყენებენ მამა მთელი მას რომ ამდენ წმინდანის ხელში გამოიარა ამ ცეცხლმა იქამდე რამდენი პატრიარქი ყოლია იერუსალიმს ხო ესე იგი ისინი მატყუარები იყვნენ და ცეცხლის მაგროთ ის გამოკონე ხა ლოგიკურად რამხელა შეურაცხყოფებს აყენებენ იმ ადამიანებს ვისაც გამოაქვს ამდენი საუკუნე ეს ცეცხლი წარმოიდგინე რამდენი წმინდანის ხელში მოხდა და ანუ ესენი იტყუებოდნენ ეს მღვდლები ცუდი არიან სიტყვაზე ეხა გარდაცვლილები ვინც არ ზღირს მაგაზე კომენტარი არა მამა რატო იცით რომ ესენი ხო საქართველოს კვიდრნი არიან. ესენი ხო ვიღაცის იმ ცეცხლს აკრობენ, მამო. იმ ნაკვერცხას თქვენ რომ ამბობთ, ხო? ვიღაცას ნერვებს უშლიან, ვიღაცას რაღაც შედალოცილო, შენი ვერსია გაგაჩნდეს არკწამს. ვიღაცას ხო წამს, შენთვის ხო ადამიანის უფლება ხო ვითომ არის ძალიან მაგარი და რაღაცა, ხო? დააყენე იმის უფლებაც წინ, ხო? ის თავისას მოითხოს, ხო? მეც ხო არაფერს არ ასუშლის ვიღაცა რომ მორწმუნე, ან ვიღაცა რომ მღვდელი. არა, არა, მან მეამიტურად არ არის სიტუაცია, მან მიზანმიმართულად არის სიმართლე. უბრალოდ რომ ესე იგი თუ მე მინდა რომ შენ ესე იგი დაგაკარგიო ინდივიდუალურობა და გაგხადო ჩემგან манипуლირებადი, ესე იგი შენ უნდა დაგაკარგიო ღირებულებები. ხო. და ამიტომაც არის რომ ერეკლე მეორე აგინეს, პატრიარქი აგინეს, გაიქცაო მიტინგიდან, არ გაქცეულა პატრიარქი იქედან. პატრიარქი იქ ბოლომდე იდგა და მერე რაგვისტებმა გამოიყვანეს. და დავით აღმაშენებელსაც მიადგა იგივე პიროვნება. დავით აღმაშენებელს ახლა უშუალოდ მასე ვერაფერი ვერ თქვა, მაგრამ ყველა მისი შთამომავლი იდიოტი იყო და ესე იგი წარმოიდგინე დემეტრე მეფე ეს ნუ ხა ჩვენი ისტორია ჩვენ ხო კარგად არ ვიცით, მაგრამ დემეტრე მეფე მამასაც ჯობდაო სიქველითა და სიძლიერითო. აღმ
მომაშენებელს ჯობდაო სიძლიერით. ისტორიკოსი აი ერთ ფრაზას ამბობს. Მერე გიორგი მეორე თამარ მეფის მამა, თვითონ თამარ მეფე რუსთაველს როსტევან მეფე ხო გიორგი მეორეა, ნუ იგულისხმება. Da, წარმოიდგინე, ასეთი პიროვნებები, რომლებმაც საქართველოს მისი ისტორია შექმნეს, ყველა შეიძლება დაგავიწყონ. Da, ერის გადაშენება იწყება მაშინ, როდესაც ილია ამბობს, როგორც ილია ამბობს, როდესაც ერი თავის ისტორიას ივიწყებს. Da, ვიღაცას უნდა, რომ ეს ისტორია დაგავიწყოს. Ეს უნდა, რომ დაგავიწყოს. Da, ვინც გახსოვს, და ჩვენ რა ვიცით, აი მწერალი გურამ გეგეშიძე საოცარს ამბობდა, რომ ბერძნებმა ალექსანდრე მაკედონელის ცხენის სახელიც კი შემოინახეს ბუცეფალა. ხო და ჩვენო ქართველებმა დავით აღმაშენებელზე არ ვიცითო არაფერი. Კიდე კაი გალობანი სინანულისანი დაწერაო. თორე ისიც არ ვიცოდით არაფერი. 100000 მოწამეზე ერთი აბზაცი ვიცით, მეტი არაფერი. წარმოიდგინეთ, ხო, ქართლის ცხოვრებაში ერთი აბზაცია. Და ესე იგი, რაც ვიცით და რაც გადაგვრჩა ისტორიაში, აი იმის დავიწყებაც უნდა ვიღაცას ჩვენთვის, ვიღაცას ჩვენთვის. Tu ასეთი აზრები აწუხებს თავისთვის შეინახოს რა თქმა უნდა და შეუძლია რომ თავის თავს დაავიწყოს ყველაფერი მაგრამ ჩვენ ამას ხო არ მივიღებთ ერი და მეთმა შეგვაძლებინოს რომ ჩვენ რაღაცნაირად აი ვისწავლოთ რითი ვიცხოვროთ რითი ვისულგმულოთ და ყოფილი ოქროსხანის მქონე ერი დღესაც შევძლოთ და ოქროსხანა დავაყენოთ ეს აუცილებლად იქნება შესაძლებელი და ჩვენ ეს შანსი უნდა გამოვიყენოთ Unde ძალიან დიდი მადლობა. Მო უბრალოდ გული მწყდება ძალიან მაგრა, იმიტომ რომ აი საუკეთესო ნაწილი მაგალითად საქართველოს უცხოეთში არის წასული. Საუკეთესო ნაწილი ზოგი აი პატიმრები ხო რო ვიყავი საპატიმროში ანგელოზები ვით ადამიანები, ბევრი ადამიანი, უწესიერესი ხალხი ზიანი ლოცულობენ რაღაც, ბევრი ისეთი ადამიანი და აი ესეთი ადამიანები ვინც ღმერთშეურად ყოფენ ჩვენ ისტორიას ყველაფერს რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანი და ფასეული ლექციებს შეიძლება კითხულობენ ეხა გვარიც არ მინდა ვახსენო ყველა მიხვდება ესეთი დაბალი ხარისხის ადამიანები ვის აჯერებენ მათ უბრალოდ წიგნიერებას ვერ ხვდები მაგრამ გეხვეწებით ამას არა პოლიტიკაც რო ცადეს და 1%-იანიც რო არ არიან ესეთი ადამიანები საუბარი და მაინც რო პირველ ხაზზე არიან და მაინც რო ერის მოძღვრებად მოაჩვენ. Ანუ სირცხვილია ეს ყველაფერი და თან პატრიარქზე რო ენა მოგიბრუნდება, ეგეთი ადამიანი საერთოდ მიწაზე ფეხს როგორ უნდა დგავდე, აი არ მესმის მე რა როგორი დაუნახავი ადამიანები არიან, რომ პატრიარქმა რომელიც მთელი სიცოცხლე შემოწირა მთელ საქართველოს და წარმოიდგინე ეს აი ესეთი ხალხიც რო დადიან, ეგ მაგაზე მწყდება მოგული. კარგად ძანდებოდეთ, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი ყველა დრო ამოიწურა, მე გახდით გიორგი დარასელია, ბედნიერებას გისურვებ და ყველაფერ კარგს და აუცილებლად ფონდი ერთობა ესეთი მოიწონეთ, იქ იდება ეს გადაცემები და გეხვეწებით ამყევით რა იმაში, რომ აი ეს პატიმრების დღე ერთ დღეს დავაწესოთ და იყოს ერთი დღე მათთვის მიძღვნილი, რა ნენელა ესე მოვიკრიბოთ და რაღაც წლების შემდგომ დამკვიდრდება ეს დღე და რაღაც ბევრ კაი რამეს გააკეთებს რა აუცილებლად. ბედნიერებას გისურვებ, წარმატებებს და დიდი მადლობა ყველას იმ ყველაფრისათვის, რასაც ჩვენს მიმართ საერთოდ აკეთებთ და ეს ეკლესიას რო ესე უდგახართ. Კარგად ზანდებოდეთ დროებით.